დღეს ცენტრალური საარჩევნო კომისია წარადგენს ძალიან მნიშვნელოვან ანგარიშს. ეს არის ის ღონისძიებები, ის საქმიანობები, რომლებიც ცესკომ და მთლიანად საარჩევნო ადმინისტრაციამ განახორციელა ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოების არჩევნებისთვის მის მოსამზადებლად. მნიშვნელოვანია, რომ დღეს ჩვენ ამ ანგარიშს წარმოდგენთ საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიურ კორპუსს, საელჩოების წარმომადგენლებს, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებს და ამ თვალსაზრისით ცხადია საერთაშორისო საზოგადოების მხარდაჭერა, ჩართულობა, მონაწილეობა და ჩვენის მხრიდან მათზე მიწოდებული ინფორმაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი საარჩევნო პროცესების თვალსაზრისით. Chairman of the Electoral Commission is to conduct a professional, transparent and non-partisan election and this exercise and the presentation of this report is the expression of this professionalism. And at IFES, with support from USAID, we are delighted to support the Electoral Commission to conduct a technically conducive environment.